დამსახურება ეგვიპტის ისტორიაში არის ის, რომ პრაქტიკულად ჩამოაშორა ეგვიპტე ოსმალთა იმპერიას. ავტონომიური გახდა. ალ-ბეი ალ-ქაბირი, ეგვიპტის მმართველი მამლუქი, მან დაამარცხა მომთაბარე ბედუინები, გაერთიანა ზემო და ქვემო ეგვიპტე, შემოიერთა ხიჯაზი, დაიწყო რეგულარული არმიის შექმნა, გაატარა რეფორმები სამართალ წარმოებასა და საფინანსო სფეროებში, გაანადგურა ეგვიპტეში მყოფი ოსმალური ნაწილები და ოსმალეთისთვის ხარკის გადახდა შეწყვეტა. 1770 წლის ივლისში ეგვიპტის დამოუკიდებლობა გამოაცხადა და სულთნის ტიტული მიიღო. აიღო დამასკო და დაიკავა სირია. ალ-ბეი ეგვიპტეს 1757 წლიდან 1773 წლამდე მართავდა და ისტორიკოსთა ნაწილი მას ახალი ეგვიპტის ფუძემდებლადაც კი მიიჩნევს. ალ-ბეი თანდათანობით დაიწყო ოსმალთა ბატონობის აღმოფხვრა აი ამ ქვეყანაში. პრაქტიკულად ყველა სტრუქტურა, სადაც ოსმალები ბატონობდნენ, მან ჩაანაცვლა თავისი მამლუქებით. ერთვენია დღეს ფაშას გააძევა აი ამ ქვეყნიდან და თავისთავად გამოაცხადა ეგვიპტის გამგებლად, შეწყვიტა გადასახადების გადახდა და მოჭრა საკუთარი ფული. ამით არ დაკმაყოფილდა ალ-ბეი, მეიმ გადაწყვიტა, რომ შემოეთებინა არაბეთის ნახევარკუნძული, აქ ჰიჯაზი რაიონი, სადაც არის ორი წმინდა ქალაქი, მექა და მედინა. აი ეს დაემორჩილა ალ-ბეი. შემდეგ გადაწყვიტა დაემორჩილებინა სირია პალესტინა და დაიწყო საომარი მოქმედებები სირია პალესტინაში და აი ამ შემთხვევაში ოსმალეთის წინააღმდეგ ბრძოლაში მას ხარს უჭერდა ეკატერინე დიდის რუსეთის იმპერატორის მიერ გამოგზავნილი ესკადრა გრაფ ორლოვის მეთაურობით. დიდი წარმატებები ჰქონდა ალ-ბეის და ისტორიული წყაროების თანახმად ალ-ბეი ეგვიპტეში ტყვედ გაყიდული ქართველი გახლდათ. 1728 წელს აფხაზეთში მართლმადიდებლური ეკლესიის მღვდლის ოჯახში დაიბადა და იოსები დაარქვეს. 13 წლისა იყო, როდესაც მოიტაცეს და ტყვედ გაყიდეს. პატარა ქართველი ქართული წარმოშობის მამლუქმა იბრაჰიმ ქათხუდა მიყიდა, გაამაჰმადიანა ახალი სახელი დაარქვა და თავად აღზარდა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა ეგვიპტის ისტორიაში იბრაჰიმ ქათხოდა. ქათხოდა თანამდებობა არის, ნიშნავს მოადგილეს, ეს იყო იენიჩართა კორპუსის აღას მოადგილე. აღა პირველი იყო, ქათხოდა მეორე, მაგრამ თავის მნიშვნელობით ქათხოდა პირველი გახდა. ეს იბრაჰიმ ქათხოდა იყო წარმოშობით ქართველი, რის შესახებაც ჩვენ გვაქვს მითითება ლევანტელი ვაჭრის სავიურა ლუზინიანის. ეს იბრაჰიმ ქათხოდა იყო ის კაცი, რომელმაც ფართოდ გაუხსნა ქართველებს გზა ეგვიპტის პოლიტიკურ ასპარეზზე და ძალაუფლებისაკენ. ის კიდულობდა ქართველებს და მისი მრავალი მამლუქი იყო ქართველი. ალ-ბეის აღმზრდელი და ეგვიპტის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მამლუქი იბრაჰიმ ქათხუდა 1751 წელს გარდაიცვალა. არსებობს მოსაზრება, რომ ის მოწინააღმდეგეებმა მოწამლეს. მისი ადგილის დაკავების შემდეგ ალ-ბეი ალ-ქაბირი პირველ რიგში საკუთარი აღმზრდელის მკვლელებს გაუსწორდა, რის შემდეგაც წამყვან თანამდებობებზე ქართული წარმოშობის მამლუქები დანიშნა და ეგვიპტის მმართველიც მალევე გახდა. მისი მცველები და რვა მცველია ცნობილი, ოთხი ქართველი იყო. ერთი იყო აფხაზი, ერთი ჩერქეზი და კიდე ორი სხვა. 16 ბეი უნდა ყოფილიყო ეგვიპტეში ამ დროს. აქედან 9 და მეათე თვითონ იყო. არიან ქართველები, ჩამოთვლილია მათი სახელები. და კიდე ორი კაცი. ერთი იყო იენიჩართა კორპუსის აღა და იენიჩართა კორპუსის ქათხუდა, ასევე ქართველები უნდა. გამოვიდა 11 კაცი. ახლა ძალიან დიდი რაოდენობა არის. აი ამათ ეყრდნობოდა და ამათი საშუალებით მართავდა ქვეყანას. საქართველოსადმი ალ-ბეი ალ-ქაბირის დამოკიდებულებაზე მეტყველებს ის ფაქტიც, რომ მან აფხაზეთიდან ეგვიპტეში წაიყვანა საკუთარი ოჯახი. აღსანიშნავია ისიც, რომ ფრანგი ისტორიკოსების ცნობით წარმოშობით ქართველი გახლდათ ალ-ბეის ერთ-ერთი მეუღლე ნაფისაც. სილამაზითა და გონიერებით განთქმული ნაფისა საოცრად მზრუნველი ქალი ყოფილა და მას მამლუქების დედას ეძახდნენ. გავრცელებული ინფორმაციით, ეგვიპტის დაპყრობის შემდეგ ნაფისას დიდ პატივს სცემდა თვით ნაპოლეონ ბონაპარტეც კი.
ქართველი რო იყო და საქართველოდან რო იყო ძალიან კარგად იცოდა. ახლა ეს 13 წლის ბიჭმა კარგად იცის ვიდან ისა და არის. მან გაგზავნა აფხაზეთში თავისი უახლოესი მამლუქი ქართველი, ასევე წარმოშობით ალიბეი ტანტავი. ეს იყო შესანიშნავი მხედარი და უერთგულესი კაცი ალიბეის. მან ჩამოიყვანა ეგვიპტეში ალიბეის მამა დავითი, ალიბეის და იაგუნდი და დიშვილი როსვანი. ახლა მამა ცოტა ხანი ცხოვრა ეგვიპტეში და აღარ მოინდობა გაჩერება. ხედა უთეს რა უნდა ახლა იქ ისე და წავიდა საბოლოოდ თავის სამშობლოში. და იაგუნდი გაათხოვა თავის მამლუქზე, აი მუჰამედ ბეი აბუ ზაჰაბზე. ალიბეი ალ-ქაბირთან დაახლოებულ ქართველ მამლუქთა შორის იყო მისივე აღზრდილი, ასევე ქართველი მუჰამედ ბეი აბუ ზაჰაბი, რომელიც ალიბეის სიძეც გახდათ. სწორედ მუჰამედი დაუპირისპირეს ალიბეის წარმატების შეშფოთებულმა ოსმალებმა ეგვიპტის ქართველ მართველს. 1773 წელს, როდესაც ალიბეი სირიაში იმყოფებოდა, ეგვიპტეში დარჩენილმა მუჰამედმა საკუთარი აღმზრდელის წინააღმდეგ აჯანყება მოაწყო. აჯანყების ჩასახშობად სირიიდან ეგვიპტისკენ გაემართა ალიბეი, მაგრამ ქაირომდე მისვლა ვერ მოასწრო. აჯანყებულმა ბეგებმა მისი ჯარი დაამარცხეს. ამ ბრძოლაში დაიჭრა ალიბეი და 1773 წლის 22 აპრილს გარდაიცვალა, რის შემდეგაც ეგვიპტის მართველი მოღალატე მუჰამედი გახდა. ფრაში ძიმე დაიჭრა და ძიმე დაჭრილი ჩაიყვანეს კაიროში. რამდენიმე დღე ებრძოდა სიკვდილს. 1773 წლის 8 მაისს ის აღესრულა. სულტანმა მოითხოვა, ოსმალეთის სულტანმა თავი გამომიძანეთო მისიო. უნდა მოეწყო და მუჰამედ ბეი აბუ ზაჰაბა ეს არ გააკეთა. და საბოლოოდ პატივით დაკრძალა კაიროში. ცირე კარაფას სასაფლაოზე, ასეთი ორი კარაფაა, დიდი კარაფა და ცირე კარაფა. მე-15 საუკუნეში საქართველოს დანაწევრების შემდეგ ეგვიპტის მამლუქთა არმიის გარდა ქართველი მეომრები მსოფლიოს სხვა არაერთი ქვეყნის ღირსებასაც იცავდნენ. ისტორიული წყაროების თანახმად მე-16-17 საუკუნის საქართველოსთვის ტყვეობით ვაჭრობა და ბავშვების მოტაცება უცხო არ იყო. 10,000-ობით ქართველი გაყიდეს მაშინ ეგვიპტეში, სირიაში, ერაყში, ჩრდილოეთ აფრიკაში, ტუნისში, ლიბიასა და სხვა ქვეყნებში.